ஆரா மேரே இக்கு கா கா பஸ் ஆரா இக்கு இக்கு ஹாபா ஐ மா போய் தாரை ராவ் இஸ் மாம் நீ ஆர் மே தோ தோ சக்கத பதி ஐ ஆக்கி நான் சக்கத தே நாமு மார்ச் விட கை கேன சாந்திர ராவ ஹாரே ராவ் மார்ஜோ ராவ் மார்ஜோ ბიჭო შეუგნებელი ბიჭი, ხარდა მაგიდა ვერგიხსნია, ვერ გაიგებ. რა ბიჭო, შვიდაჯერ რა გიხსენი მეთი მეორე მეორე მაგაში. რატო უნდა დამჭირდეს 8000 შეხსდა ბიჭო. გამარჯობა, გამარჯობა, დო, გამარჯობა. ლაპარაკობთ, ლაპარაკობთ. გისმენთ. ჯერ პირველ რიგში იქნება დავიწყოთ რა გოგო. ბიჭო, კი, მეგობარო. გაგეცნობით არაფერს. დო, პირველად გეო. კი, გასაგებია, დო, მაგრამ რაღაცას გუხსნი და ხო აზრდა რა. მე ცოტა ისე რომ ყოველ რამდენი ხალხის ყურადღებას იწევს და თალკი მენტები არიან, თალკი გოგო გიძ. ბიჭო, ბაზა შეიძლება ორი წუთი მეგობარო რაღაც გითხრა. აი როგორ გძრაობა. კი, ბაზარი. ჯიგარი ხაზმაო შემოგევლე პროსტა როგორი ბაზარია ხა ესე ტიპ 7-დანჭე რა უხსენი. ყველაზე ხარდა რაღაცა რა. და კარჩო თან გოგო შეთანხმდა რა. არა, რა იმისთან ერთად არის. რა და ეხა მე ხა პაპოსულო ის მაგარი არ მაინტერესებს. ყველაზე. მე რამდენად უნდა დამადგე ეგრე. რა კონდო და რამდენად ერთხა არ დამაცადე ხოჭო. აი ნე მე თავი რა გაყოფა. ხოში ხონ არ დახსასო აბრალ. გაყოფა. ხოში ხონ. ფადა დიალოგს არ აღებს ამობი. დამი არვაპირებ ფათა დიალოგს გამიშვი გამიშვი და არვაპირებ გავარჯობა ძინა გავარჯობათ ბიჭო რა რა არის ჩუ ჩემი უბანი აქაც ხო დაბადები გაძლიერე არ ჩუ ეხა ზო არა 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 რა ზანე არა უрау საუბრობ რა ზანე რა არის ჩუ კარგი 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 არ ჩუ ოდა ერთის რა ხარ ნიჩ მე მარიაჟები მე რა ვინგე მარიაჟები რა ვინგე მარიაჟები ბიჭო მომისმინე ერთის მე გავარო პოლიცია იყურება უკვე ერთი რამდენი ხანი და რა ვიცი მანდილოსანი ძგას მანდილოსანი ძგას და როგორც არ მიწარო არ მიწარი ინფორმაცია რა ჩემთვის რომ აი ადრე რომ მომწონს არა ზოგადად ნებისმიერ თემაზე არ უნდა მიწერო იმიტომ რომ ნებისმიერ თემაზე წუხდა მაგრამ მაშინ თვითონ რატო არ დამბლოკა თუ შეწუხს და ერთი ბიჭო არ დაბლოკა შენ რატოს ხო ქალს პასუხს რატოს ხო ბიჭო რაცა კაცი არა ხა დანებე თავი რა ხელი გაწიე მე ხელი გაწიე მე ხელი გაწიე მე აგიხსენ ხელი გაწიე ეგ ყურებ მეტროდან მურა ჩვენ თემას დაბარაგე არა არ უშ არ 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 მამა ძალიან დიდი გაიხარე გაიხარე დიდი მამა გაიხარე მოყანდა რა ვაფშე არ ვიცი თუ მაგა ის მე ხო მიწოდება ამ ხარია ყვირილი მოგწონს და უყურებ და შვილის სტოლია გული მიკვდება ცუდათავარ მიდის და არ უშვებს თავის გზაზე ცუდათავარ გადავარდე არა რაღაც სახსნოს ვიოთ თავბატონო და ეს მის დედიკო ხედავ რომ ოჯახიდან გამოსული არაფერი არ ხდება ექსპერიმენტი არის ეს ჩვეულებრივი რაღაც სოციალური ექსპერიმენტია სოციალური ექსპერიმენტია ვიცი გული Ha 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 ha!